ხდება გამგეობაშიც მერიაშიცა ჩვენ მაჟორიტარ დეპუტატთან ვიხოთ გადასასვლელით თუ ხიდის საშუალება არ არის და არ არის თანხა დაუშვათ 100-სამიანი გადასასვლელი უკვე მერამდენი შემთხვევა ეს აი დაიჯდა ერთა ბავშვი აი რა დავაკეთოთ არ უნდა დაგვეხმარო 100-სამიანი გადასასვლელი თუ რკინის ხიდი არ შეუძლია რა მოხდა აქაც რომ გვიქცა ეს დაიჯდა პატარა გოგი ახალგაზრდა ეს მოძიოთ ესე ყოველთვის გადავდივართ რა მოძიოთ ამ გზაზე ანუ გზაზე გადადიოდა თუ როგორ მოხდა გადადიოდა ორი ახალგაზრდა გოგონა და ბიჭი და გოგონა დაიჯდა